Путинის რეჟიმის მიერ დევნილ ბლოგერს საქართველოში არ უშვებენ. ინსა ლანდერი მეხუთე დღეა ლარსის სასაზღვრო გამშვებ პუნქტზე ნეიტრალურ ზონაში იმყოფება და ქართველი მესაზღვრეების შემოსვლის უფლებას არ აძლევენ. რუსმა ბლოგერმა შინაპატიმრობა დაარღვია და საერთაშორისო თავშესაფარს ითხოვს. ბლოგერი ამბობს, რომ მოსკოვში დაბრუნების შემთხვევაში მისთვის გარანტირებულია ტერორი. ლანდერს დახმარებას ლიეტვის ელჩი სთავაზობს საქართველოში. გომელაურის უწყება კი საზღვრის ჩაკეტვის მიზეზად იმას ასახელებს, რომ ბლოგერი რუსეთში ტერორიზმშია ბრალდებული. ეს სწორედ ის მუხლია, რომლითაც რადაში მიღებული ცვლილებების შემდეგ მოსკოვი ოპონენტებს დევნის. Я не выключу камеру. Нет. Я не смогу ее выключить. Я боюсь того, что вы меня дадите властям. Каким властям? Российским. Что вы говорите, каким российским властям? Камерის გამართვა სარფის საბაჟო გამშვებ პუნქტზე რუს ბლოგერს თხოვენ, რომელიც რუსეთიდან გამოიქცა და მეხუთე დღეა საქართველოში შემოსვლას ცდილობს. ინსა ოგუზი ყვება, რომ არ უშვებენ და არც უარის ოფიციალურ მიზეზს ეუბნებიან. ბლოგერი ამბობს, რომ საკონტროლო გამშვები პუნქტის ხელმძღვანელი მისგან ითხოვს რუსეთის მიმართულებით წასვლას, რომ საქართველოს ხელისუფლებას პრობლემები არ შეუქმნას. მისი ნახვის შესაძლებლობა არც სახალხო დამცველის წარმომადგენლებს მისცეს. Возможно, есть какая-то политическая подоплека. ინსა ოგუზი სამუშაო ფსევდონიმით ლანდერი ყვება, რომ რუსეთის ტერიტორიაზე ყაბარდო-ბალყარეთის ქალაქ ნალჩიკში დააკავეს ტერორიზმის ხელშეწყობის ბრალდებით. მან შინაპატიმრობიდან გამოქცევა შეძლო. საქართველოში შემოსვლის შემდეგ საერთაშორისო დაცვა მოითხოვა, მაგრამ ქვეყანაში შემოსვლაზე უარს ეუბნებიან. ამბობს, რომ რუსეთში დაბრუნების შემთხვევაში შესაძლოა სიკვდილიც კი დაემუქროს. შინაპატიმრობიდან გამოვიქეცი და შევეცადე გადმომეკვეთა რუსეთის საზღვარი. მინდოდა მდინარე ტერეკის გადაცურვა და მთის გზებით წასვლა, მაგრამ არც ისე კარგად ცურავ. შემდეგ კონსულტაცია გავიარე და მითხრეს, რომ ლეგალურად წამოსულიყავი, რადგან შესაძლოა რუსულ ბაზებზე არ ყოფილიყო ასახული, რომ ბრალდებული სტატუსი მაქვს, გავრიზგე და ლეგალურად შემოვედი საქართველოში. Рус блогерс ნალჩიკში შინაპატიმრობის შემდეგ ფინანსური პრობლემებით შეექმნა. მისი დაკავების შემდეგ მედია წერდა, რომ მის ვერ სარგებლობდა ინტერნეტით, არ ჰქონდა წვდომა საბანკო ანგარიშებზე და ვერც ადვოკატისთვის საჭირო თანხას იხდიდა. მედიის ინფორმაციით ის სოციალურ ქსელში მიმოწერის საფუძველზე დააკავეს, რომელიცაც თითქოს დასტურდებოდა, რომ ის ტერორისტულ საქმიანობაში აპირებდა მონაწილეობას. ეს კატასტროფაა. რუსეთში დაბრუნება რომ სადოს მაშინვე საზღვარზე დაიჭერენ და მრავალი წლის გატარება მოუწევს ციხეში. მიმართა ყველა სამინისტროს, მაგრამ არავინ გამოეხმაურა. მსგავსი ისტორიები არ უკვირთ სხვა რუს ჟურნალისტებს, რომლებიც რეჟიმს გამოექცნენ და ახლა საქართველოს აფარებენ თავს. ჟურნალისტების შემთხვევაში ყველაზე ხშირად უნდათ რომ უბრალოდ წახვიდე. ჩვენთან გაგვჩრიკეს, დემონსტრაციულად გადმოგვიღეს საზღვარგარეთის პასპორტი. იმის მისანიშნებლად, რომ წავსულიყავით. მათი მინიშნები თუ არ გესმის, მაშინ შესაბამის შედეგს მიიღებ. და თუ დაბრუნდები, მაშინ სერიოზულად დაიშჯები. ასე მგონია, რომ ეს არის ფაქტობრივად დემონსტრაცია, რომ საქართველოს არ უნდა არავინ შემოუშვას ქვეყანაში, ვინც ასე თუ ისე გააბრაზებს რუსეთის მთავრობას ვლადიმერ პუტინს. რუსი ჟურნალისტებისა და აქტივისტების დევნის შემთხვევებზე ბევრი ინფორმაცია აქვს დიპლომატებს. ინსა ლანდერის დახმარების სურვილი დღეს ლიეტუვის ელჩმა გამოთქვა. მისი თქმით, ლიეტუვა მზად არის დევნილი ბლოგერი მიიღოს. მადამ ინსა ოგუს, ეს ფაქტი ყველა ჩვენგანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ესაა მომენტი, როცა ჩვენ მხარე უნდა ავირჩიოთ. ინსა ოგუსთან დაკავშირებით მინდა ოფიციალურად ვთქვა, რომ Freedom House-ი ლიეტუვაში და ლიეტუვის საგარეო საქმეთა სამინისტრო მზადაა მხარდაჭერისთვის, მისთვის ვიზის მიცემისთვის და ვილნიუსში მის გადასაყვანად ფინანსური პასუხისმგებლობის აღებისთვის. იმედი გვაქვს, რომ საკითხი დადებითად გადაწყდება, იმიტომ რომ დამოუკიდებელი მედია, ხელისუფლებისადმი კრიტიკული მედია დემოკრატიული ქვეყნისგან მხარდაჭერას იმსახურებს. მსგავსი პრობლემებით კიდევ ერთი რუსი ბლოგერი პოლიტიკურ თავშესაფარს ერევანში ითხოვს. ტანია შუკინა ამბობს, რომ მასზე ძებნა პუტინზე ხუმრობის გამო გამოცხადდა. მისი მეგობრები კი პოლიციამ რუსეთის დავალებით ერევანში დააკავა. ბლოგერი წერს, რომ ახლა ერევანში უსაფრთხო ადგილას იმალება, მაგრამ თუ რუსეთში დააბრუნებენ, ომის საწინააღმდეგო პოზიციის, მიტინგებში მონაწილეობისა და ალექსანდრე ნავალნისთან თანამშრომლობისთვის ციხეში ჩასვამენ ან მოკლავენ. ვორ! პუტინ! ვორ! პუტინ! ვორ! Они так охреневают.
Руси блогерис Инса Огузис Шемтховас განცხადებით გამოეხმაურა შინაგან საქმეთა სამინისტრო. Უცხება განმარტავს, რომ მასობრივი ინფორმაციის წყაროებიდან ნამდვილად იკვეთება, რომ აღნიშნული პიროვნება არის ბრალდებული მძიმე საერთაშორისო დანაშაულში, როგორიც არის ტერორისტულ ორგანიზაციასთან თანამშრომლობა. Ის შესაძლოა საფრთხეს უქმნიდეს ქვეყნის უსაფრთხოებას, ამიტომ შეიძლება უარი ეთქვას საქართველოს შემოსვლაზე. Полупериодში მას შემდეგ რაც რუსეთმა უკრაინაში ომი დაიწყო იყო რამდენიმე შემთხვევა როდესაც საქართველოს საზღვარზე არ შემოუშვეს რუსი და უკრაინელი ჟურნალისტები ან პოლიტიკოსები. მათ შორის იყვნენ მაგალითად უკრაინელი ჟურნალისტი დიმიტრი გორდონი რომელიც ჩამოვიდა საქართველოში და მიხეილ სააკაშვილთან უნდოდა ინტერვიუ ჩაწერა. მათ შორის იყვნენ ასევე ჟურნალისტები დოჟდი ჟურნალისტი მიხეილ ფიშმანი და მედიაზონის ჟურნალისტი დევიდ ფრენკელი. ასევე ამ ადამიანებს შორის რომლებსაც უნდოდათ საქართველოში შემოსვლა თუმცა საზღვარზე გააჩერეს და შემდეგ უკან გააბრუნეს იყვნენ პოლიტიკოსებიც, ასეთი პოლიტიკოსები იყვნენ რუსი ოპოზიციონერი იგორ ეფრემოვი და დიმიტრი გუტკოვი, ასევე ოპოზიციონერი პოლიტიკოსი.